საომშვიდობისა მეცხრე-ხის ეთერში დაიწყო გადაცემა დიალოგი მე რუსუდან გვარამაძე ვარ. ქართული პროდუქტი, რომელიც სიამაყით მიეწოდება მომხმარებელს ახალციხიდან. ფრეკო ეს არის პირველი თანამედროვე კომპანია საქართველოში, რომელიც ასე სახელგანთქმულ ახალციხის კარტოფილისგან ფრის აწარმოებს. აქვს თუ არა ნახევარ ფაბრიკაც ევროპის ბაზრის პერსპექტივები და ამბიციები, ეს არის გადაცემის თემა, რომელზეც სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ. თამაზ ქურდაძე, საწარმოს დირექტორი, გურამ ჯინჭველაძე, სასოფლო საკონსულტაციო სამსახურის უფროსი. საომშვიდობისა, მადლობა პირველ რიგში სტუდიაში მობრძანებისთვის. სანამ საუბარს დავიწყებთ ამ თემაზე, მე მინდა შემოგთავაზოთ სიუჟეტი ფრეკოს საქმიანობის და საწარმოში სამუშაო პროცესის შესახებ. დიდი მადლობა. ეს საქართველოში წარმოებული პირველი კარტოფილი ფრია. ყოველთვის საყვარელ ამ პროდუქტს ადგილობრივი კარტოფილისგან კომპანია ფრეკო უკვე რამდენიმე თვეა ამზადებს. ეს იდეა გაჩნდა 2010 წელს უნივერსიტეტში, ეს იყო ჩემი სადიპლომო პროექტი. წარმოშობით ვარ ახალციხიდან, შესაბამისად ამ სფეროსთან მქონდა ახლო შეხება, ამიტომ გადავწყვიტე გამომდინარე იქიდან, რომ ბაზარზე მზარდი მოთხოვნა იყო გაყინულ ფრისთან დაკავშირებით, მომემზადებინა ბიზნეს გეგმა, რომელიც უკვე წელს განვახორციელეთ. მანამდე სანამ მომხმარებლები ქართულ კარტოფილ ფრის დააგემოვნებენ, პროდუქცია წარმოებიდან რეალიზებამდე გზას ახალციხიდან თბილისამდე გადის. სოფელ მუსხში მდებარე ამ საწარმოში ნახევარ ფაბრიკატი ზეთში სანახევროდ იწვება და შოკურად იყინება. ჩვენ ვიყენებთ წარმოებაში სრულად ახალციხის კარტოფილს, რომელიც ეკოლოგიურად სუფთა გარემოში მოყვავს. წარმოების პროცესი იწყება კარტოფილის რეცხვით, შემდეგ უკვე კარტოფილი ითლება, იჭრება სხვადასხვა ზომებად, ხდება კარტოფილი ფრის გარჩევა, შემდეგ უკვე ბლანშირების პროცესი, რომელიც გამოდევნის ჭარბ შაქრებს პროდუქტიდან და უნარჩუნებს ხარისხობრივ მაჩვენებლებს. ამის შემდეგ ხდება კარტოფილის ნახევრად შეწვა და მომზადება უკვე გასაყინად და შემდეგ ბოლო ეტაპზე კარტოფილი -40 გრადუსზე შოკური გაყინვის მაცივარში იყინება და იფუთება. საქართველოში გაყინული კარტოფილი ფრის წლიური მოხმარება 2000 ტონაა. ის ძირითადად იმპორტზე ევროპის ქვეყნებიდან და მცირე რაოდენობით თურქეთიდან შემოდის. ადგილობრივი წარმოების პროდუქციის 1 კილოგრამის საბითუმო ფასი 3 ლარი და 20 თეთრია, ხოლო საცალო 4 ლარი და 80 თეთრი. ამ ეტაპზე ბაზარი საკმაოდ მზარდია, წლიდან წლამდე დაახლოებით 25%-იანი ზრდის მაჩვენებელი აქვს. ჩვენი კომპანია პირველ ეტაპზე გეგმავს ბაზრის 5%-ის დაკმაყოფილებას, რაც დაახლოებით 100-150 ტონის ფარგლებშია. ჩვენ ვზრუნავთ კარტოფილის ნედლეულის ბაზის შესაქმნელად ახალციხეში, ჩვენ თანამშრომლობთ ფერმერებთან. ქართული ბაზრის მოთხოვნების დაკმაყოფილებასთან ერთად კომპანიის წარმომადგენლებს სურთ, რომ წარმოებაში ადგილობრივი ნედლეულის წილიც გაიზარდოს. კარტოფილი ფრის საწარმოებლად საჭიროა კარტოფილის სპეციალური ჯიშები, დაბალი შაქრიანობის შემცველობით და მაღალი მშრალი მასით. საქართველოში გავრცელებული ჯიშებიდან ასეთებია აგრია და ჯელი. კარტოფილი ფრის 1 კილოგრამის წარმოებისთვის საჭიროა 2 კილოგრამი კარტოფილი. ამ ეტაპზე ჩვენი წარმოება მოიცავს დაახლოებით წელიწადში 200 ტონას. წარმოების 50% თავად მოყავს ახალციხეში, ხოლო 50%-ს ვყიდულობთ ფერმერებისგან. ფრეკოს ბრენდით პირველი ქართული კარტოფილი ფრის საზოგადოებრივი კვების ობიექტებსა და ჰიპერმარკეტ აგროჰაბში უკვე გამოჩნდა. კომპანიაში აცხადებენ, რომ მომავალში წარმოებასთან ერთად საკუთარი მეურნეობის გაზრდასაც გეგმავენ, თუმცა ამავდროულად კარტოფილის გლეხებისგან შესყიდვას გააგრძელებენ. ეს იყო სიუჟეტი ფრეკოს საქმიანობის შესახებ. ბატონ თამას, თქვენგან მინდა დავიწყო. თავდაპირველად რატომ გადაწყვიტეთ, რომ ამ კარტოფილის აი ამ ფორმით მომხდარიყო რეალიზება? ეს იდეა ირაკლის გაუჩნდა რამდენიმე წლის უკან. სადიპლომო ნამუშევარიც ჰქონდა ამ თემაზე. ჩატარებული ჰქონდა კვლევები და ბაზარი და საქართველოს სულ იმპორტულ ფრის მოიხმარს. ამიტომაც გაჩნდა, რომ როგორც რეგიონი კარტოფილის მეკარტოფილეობის და განსაკუთრებულად ახალციხის კარტოფილი განთქმულია
საქართველოშიც და ფარგლებს გარეთაც გაჩნდა იდეა, რომ ადგილზე დაგვემზადებინა კარტოფილი, რომლის მოთხოვნილება ძალიან დიდია საქართველოში. 100% იმპორტული საქონელი შემოდის, არა გვაქვს საკუთარი წარმოება და ამიტომაც გაჩნდა იდეა და გასულ წელს თავის თანაკურსელებთან, თანაჯგუფელებთან დააფუძნეს კომპანია. თუმცა ბატონ თამაზ, აქ სწორედ ის, რომ საქართველოში არ იყო მსგავსი კომპანია, რომელიც აი ასე ამ ფორმით ამზადებდა კარტოფილს, ეს გარკვეულწილად რისკებთანაც იყო დაკავშირებული, როგორ შეძლებდა თქვათ პირველი კომპანია, პირველი ქართული კომპანია, თუნდაც იმ კონკურენციის გაწევას უკვე საკმაოდ ფეს გადგმულ იმ კომპანიებთან, ხო, რომლებიც ამარაგებდნენ ეს იმპორტული საქონელი. Ну, ალბათ პირველი ნაბიჯი მაინც გადაგვადგმენა იმას, რომ ახალციხის კარტოფილი გემოვნებული თვისებებით ძალიან კარგია. ანუ ეს იყო თქვენი ნიშა, როდესაც ვფიქრობდით, რომ ამასთან ერთად ჩვენი კარტოფილი არის ნატურალური. არანაირი ქიმიური შემადგენლობა და მის დამზადების დროს არ იხმარება. ნატურალური პროდუქტია ჩვენი. ამიტომაც გაჩნდა იდეაც და რისკიც იმისა, რომ ჩვენი კარტოფილი იმუშავებდა ბაზარზე. აი ეს ვინც დააგემონა, ნამდვილად მეორედ აღარ ჭირდება მას რეკლამა რომ მიიღოს და ძირითადი მომხმარებლები ეს არის კვების ობიექტები თუ აი ამ ეტაპზე ძირითადი მომხმარებელი მაინც რესტორნები თბილისში, რომელიც ძალიან მოიხმარენ, ბევრს მოიხმარენ იმისათვის, რომ ჩაანაცვლონ იმპორტული ფრი, გაყინული ფრი. გასაგებია, მოგვიანებით დაგიბრუნდებით გურამთან და გადავიდე კითხვით. გურამ, ეს არის პირველი საწარმო და პირველი მცდელობა, რომ ახალციხის კარტოფილი სხვა ფორმით ნახევრად დამუშავებული გავიდეს ბაზარზე და რეალიზაციაზე. აი ეს ფაქტი, რომ ეს იყო ახალციხის კარტოფილი და ეკოლოგიურად სუფთა, როგორ ფიქრობ, აი ამ კონკურენციაში და ბაზარზე, აი ამან რა როლი ითამაშა? რა თქმა უნდა, დადებითი ეკონომიკის თვალსაზრისით და მაკროეკონომიკურ თვალსაზრისით შეიძლება ძალიან უმნიშვნელო წვლილი იყოს ეს, მაგრამ პირველი ნაბიჯია. ეს არ არის დიდი საწარმო, პირდაპირ ვილაპარაკოთ, მაგრამ ეს ასე ვთქვათ, პირველი ნაბიჯისთვის საკმაოდ ესეთი გაბედული რისკიანი ასე ვთქვათ ბიზნეს იდეაა მაინც, იმიტომ რომ ვიცით რომ ასე ვთქვათ როგორც შენ თქვი ფეს ასე ვთქვათ ფეს გადმული კომპანიები იმპორტის კომპანიები ძალიან აქტიურობდნენ აქამდე და არავის არ სიამოვნებს და ამ ბაზარში ასე ვთქვათ ახალი მოთამაშის ადგილობრივი მოთამაშის შესულდა, რა თქმა უნდა ეს გარკვეულ რისკებს რა თქმა უნდა შეიძლება, მაგრამ გათვლა ბიზნეს იდეის გათვლა აბსოლუტურად სწორია და ძალიან კიდევ უფრო მეტი პერსპექტივა და გაფართოების უფრო მეტი პოტენციალი აქვს ამ ბიზნესს. როგორ ფიქრობთ, მანამდე რატომ არავის გაუჩნდა ეს იდეა? რა იყო თავში? იდეები არსებობს არა მარტო კერძო სექტორში, არამედ თუ გავიხსენებთ ჩვენი ყოფილი მერის იდეა. დიახ, ჩიფსების ქარხანა იყო. ოკეი. ანუ რატომ აქამდე ვაშინ ვერავინ ვერ შეძლო რომ აი კარტოფილის რაღაცნაირად საწარმო გადამუშავება? სპეციფიკური ბიზნესია, კვების ასე ვთქვათ, საკვები პროდუქტის გადამუშავება, არ არის ეს ასე ვთქვათ რაღაცა დეტალის დამზადება ელემენტარულად, რომელიც მალე ფუჭებადია. და ასე შემდეგ. ყველა უყურებს სწრაფ მოგებას და აქ სწრაფ მოგებაზე არ არის საუბარი, ალბათ ბატონი თამაზი დამეთახმება და ირაკლი რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს არის გრძელვადიანი გეგმაზომიერი ბიზნესი. მე ირაკლის დიხანია ვიცნობ მისი ასე ვთქვათ იდეებს თავიდანვე ვიცნობდი დაახლოებით 5 წლის წინ უკვე და ეს და რეალურად ეხლა ამ თუ გადავხედავთ რაღაც გარკვეული წლები მაინც დასჭირდა ამ ბიზნესის რეალობაში მოქცევას და რა თქმა უნდა შეიძლება ეს პირველი ნაბიჯი გადგეს ასე ვთქვათ მისაბაძი მაგალითი გამოდგეს და სხვა ასე ვთქვათ კომპანიებმაც დაიწყონ ანალოგიური ან მსგავსი ასე ვთქვათ პროდუქტების გამოშვება, ეს არ არის გამორიცხული და ეს მხოლოდ დადებითად წაადგება ისევ და ისევ მომხმარებელს და ბაზარს. ბატონ თამაზ, თავად აი ამ საწარმოს შესახებ რომ ვთქვათ ირაკლის სიუჟეტში მოყვა ეს რა პროცესს გადის მოკლედ კარტოფილი მოსავლის მოწევიდან მის შემდეგ სანამ დახზე მოხდება. წელიწადში რამდენი ტონა, ანუ ბრუნვა როგორია, რამდენი ტონა კარტოფილის გადამუშავება სახე
ახერხებთ ამაზეც რომ ვისაუბროთ. ნუ წელს უკეთესად მოვემზადებით ალბათ და ჩვენ გვექნება ნედლეული საკუთარი. გასულ წელს არ ვიყავით ამისთვის მზად. და ბევრი რაღაცებია, როგორ უნდა რომ კარტოფილი მარტო გათალე და შემწვარი მიირთვათ, ძალიან რთული პროცესია. მე ნამდვილად დავბერდი სოფლის მეურნეობაში და კარტოფილს არ ვიცოდი ასეთი რაღაცები რომ ჭირდებოდა. მაგრამ მე მგონი პირველი წელია რომელმაც მოგცა რაღაცა გამოცდილება, ვისწავლეთ უბრალოდ ბევრი რაღაცები. რა გასწავლათ ამ ერთ წელმა, ანუ რაზე უნდა გააკეთდეს აქცენტი, შენახვიდან დაწყებული, მისი შენახვა და გადამუშავება. ყველაფერს თავისი ჭირდება ისეთი პირობების შექმნა, რომ კარტოფილის საბოლოო სახე მიიღო და პროდუქცია. შემიძლია გითხრათ, რომ პირველ რიგში ნედლეულია ყველაზე მთავარი და კრიტიკული. აქ ნედლეულის ხარისხი და ჯიშობრივი მახასიათებლები, რაც ზუსტად ვიცი და ზუსტად ეს პირველი წლის პრობლემები, რაც თუ რა თქმა უნდა პრობლემები შეიძლება დავარქოთ ამას, ზუსტად აი ხარისხობრივ მარჩვენებას ეხებოდა ძირითადად ამ ფრეკოს საწარმოში და შემდგომ უკვე შენახვას. ამ ტემპერატურულ რეჟიმის შენარჩუნებას და ასე შემდეგ. ეს არის პატარა წვრილმანები, რომელიც საბოლოო პროდუქტს, ასე ვთქვათ, გადამუშავებული პროდუქცია ძალიან მოქმედებს. ანუ ეს არის ერთ-ერთი რისკი კიდევ, აი ამის გარდა კიდევ რა არის მთავარი რისკი აი ამ ბიზნესის? რა შეიძლება ჩაითვალოს ყველაზე ისეთ გამოწვევად, რომელზეც უნდა იმუშაოს ამ ტიპის საწარმო. ჩემი აზრით ამ ტიპის ბიზნესის მთავარი გამოწვევა არის ხარისხი, რომელიც ნედლეულის ხარისხი თუ უკვე ბოლო პროდუქტის ხარისხი, მაგრამ ბოლო პროდუქტის ხარისხი შედგება, ასე ვთქვათ, ნედლეულის ხარისხიდან და ასე შემდეგ. შარშანდელმა, ასე ვთქვათ, პრობლემამ უბიძგა ამ საწარმოს, რომ თავისი ასე ვთქვათ, თავისი ნედლეულის წარმოებაზე იფიქრეს წელს და გაზაფხულზე უკვე თავისი, ასე ვთქვათ, ნაკვეთები აქვს, სადაც მოიყვანენ. თუმცა მთლიანად ვერ ჩაანაცვლებს ეს მაინც მოუწევთ შესყიდვა ფერმერებისგან. ფერმერებისგან შაშან ზუსტად აი ამაზე ვლაპარაკობ, ფერმერებისგან შესყიდულმა პროდუქტმა აჩვენა ის, რომ ამ საწარმოს რომ გარკვეული, ასე ვთქვათ, ხარისხობრივი პრობლემები აქვთ ფერმერებს და ეს გამოსასწორებელია. რა თქმა უნდა, ფერმერს ზუსტად ვერ მიუთითებ იმას, რომ როგორ და რანაირად რა უნდა გააკეთოს რა ეტაპებზე, ასე ვთქვათ, მოსავლის მიღების ვეგეტაციის, კარტოფილის ვეგეტაციის პერიოდში რა, ასე ვთქვათ, როგორ უნდა დაამუშავოს, როგორ უნდა მიიღოს საბოლოო ჯამში ძალიან ნედლეული, კარგი ხარისხის ნედლეული და აი ზუსტად ამამ უბიძგა, რომ გარკვეული, ასე ვთქვათ, თავიანთი მოსავალიც ჰქონდეთ საწარმოს საკუთარი, რომ რაღაც ეს ფორს-მაჟორში არ ჩავარდნენ და მთლიანად არ იყვნენ დამოკიდებული. არც ჩვენ არ ვიცოდით ის აუცილებელი პირობები, რომელიც მიგვეცა ფერმერებისთვის და გვეთქვა, რომ აი ასე და რეკომენდაციები გაგვეცია. ეხლა ამ ეტაპზე უკვე ბევრ რამე ვისწავლეთ და უხსნით ფერმერებსაც, რომ აი ესე აი პირობებში უნდა შევინახოთ, მაგრამ სასაწყობო მეურნეობის გაკეთება გვინდა აუცილებელია. მაგის გარეშე წარმოებას ვერ გავზრდით, ვერ გავაფართოვებთ და საკუთარი ნედლეული ჩვენ უნდა შევინახოთ. იმას განსაკუთრებული ტემპერატურული რეჟიმი, კლიმატური რეჟიმი ჭირდება, რომელიც გლეხის შენახული ჩვენ ნამდვილად არ გამოგვადგება. გლეხი ფიქრობს, რომ შეინახოს ცივ პადვალში, ცივ საწყობში, რომელმაც აი ეს ღოჯი არ წამოიღოს, მაგრამ ჩვენ წირიგით ჭირდება ტემპერატურა მაღალი უნდა იყოს, რომ კარტოფილში დაგროვილი სახამებელი არ გადავიდეს შაქარში. დაბალ ტემპერატურაზე სახამებელი გადადის შაქარში და საბოლოო პროდუქტი მერე შეწვის დროს და დამზადების დროს შავდება. ამიტომაც არის სპეციალური სასაწყობო მეურნეობის შექმნა, რომ შემოდგომაზე დავამზადოთ კარტოფილი და დავჯდებით და მთელი ზამთრის პერიოდში გადავამუშავებთ. ნედლეულთან დაკავშირებით თქვენ აი ამ პრობლემის წინაშე დადექით, რომ აი თქვათ იყო დეფიციტი, ან ზუსტად ის ჯიში და ის ხარისხი. რა თქმა უნდა, იყო დეფიციტი, ის ჯიში, რომელსაც ჩვენ გადავამუშავებთ, აგრია ასეთი ჯიში. ყველა ჯიში არ უკვე იყო 5 წლის უკან იყო რაიონში გავრცელებული, მაგრამ შეცვალა ბევრმა ჯიშებმა ის, რომ რაოდენობით მეტი მოდის სხვა ჯიშები და ამიტომაც გლეხის ინტერესი იყო, რომ რაოდენობრივად მეტი გაეზარდა და განსაკუთრებულად შემცირდა ეს ამ წლებში. სხვათა შორის ჩვენი რეკომენდაცია, ჩვენი სამსახურის რეკომენდაცია ზუსტად აი ამ
მიმართულებთ აგრიას მიმართულებით უწევს ფერმერებს, რომ წელს თავად შემოვიტანეთ კიდევ და ასე ვთქვათ გაიყიდა სათესლე მასალა ახალი აგრია, ასე ვთქვათ, რომელიც კიდე გავრცელდება მომავალ წელს და უფრო მეტი, ასე ვთქვათ, პროდუქცია, საბოლოო პროდუქცია ექნება, პოტენციალი ექნება, რომ ფერმერებისგან შეიძინონ. რეალურად ახლა ბაზარი ისე წავიდა, რომ თბილისის ბაზარს აგრია იმდენად არ აინტერესებს. აინტერესებს უფრო საადრეო, უფრო სხვა ტიპის კარტოფილი, უფრო ლამაზი, ასე ვთქვათ, ვიზუალურად ლამაზი და შეიძლება შედარებით ნაკლებად, ასე ვთქვათ, გემრიელი და ის პარამეტრები არ აინტერესებს თბილისის ბაზარს და ამ საწარმოს კიდევ სხვა, ასე ვთქვათ, ეს აგრია, სპეციფიკურად ეს აგრია აინტერესებს, რომელიც იდეალურია გადამუშავებისთვის და გემური თვისებებით, სრალი ნივთიერებების შემცველობით და კიდევ სხვა პარამეტრებით. ბატონ თამაზ, რა არის ასე ვთქვათ მთავარი რა პარამეტრებს თხოვთ, რა მოთხოვნებია, როგორი უნდა იყოს კარტოფილი, რომ თქვენ ფერმერისგან ის ჩაიბაროთ. ერთია, რომელსაც თქვენ უშუალოდ თქვენ მოგყავთ, მაგრამ როცა ფერმერისგან იღებთ ნედლეულს, აი მთავარი მოთხოვნა რა გაქვთ, როგორი უნდა იყოს? Ну, თავისთავად ზომებზე დამოკიდებული სათესლე მასალიდან ზევით, უფრო მსხვილი კარტოფილი, რომ გამოსავლიანობა მეტია. ჩვენ ყველა ფერმერთან მივართ, გვაქვს ლაბორატორია, რომლის მეშვეობითაც გავსინჯავთ ადგილზე, შემოდგომაზევე, ამოღების წინ და თუ იმ პარამეტრებს დააკმაყოფილებს, რომ თავარია რომ სახამებელი იყოს ბევრი, შაქარი ნაკლები, მშრალი მასა მეტი, რომ გამოსავლიანობა და საბოლოო პროდუქცია აისახება ეს ყველაფერი. ამიტომაც ლაბორატორიის მეშვეობით გასულ წელსაც ჰქონდა ეს პრაქტიკა და ამ წელში აუცილებლად უფრო დაიხვეწება, რომ ადგილზე პირდაპირ ყანაში შეიძლება ეს პროცესი ჩავატაროთ და გავსინჯოთ კარტოფილი. თუ დააკმაყოფილებს აი მონაცემებს, რაც ჩვენ გვჭირდება, პრობლემა არ არის. ბაზრის ფასად და უმაღლეს ფასად მივიღებთ ამ კარტოფილს ჩავიბარეთ. თქვენ როგორი ასე ვთქვათ მიმართულება გაქვთ არჩეული, გირჩევნით რომ სრულად ნუ შეძლების დაგვარად მეტი თქვენ აწარმოოთ თუ გასაგებია. ამიტომ ჩვენ რომ სრულ 100% სხვაზე ვიყოთ დამოკიდებული და ბევრი რისკები არ გქონდეს, ამიტომ დაახლოებით 40-50% საკუთარი პროდუქცია უნდა გქონდეს. იქ არის ბაზრის ცვალებადობა ფასებში და შეიძლება უკვე თვითღირებულებაში აისახოს. ამიტომაც ის რაოდენობა, რაც აუცილებელია 40-50% საკუთარი წევრი უნდა გქონდეს ჩვენ. გურამიც საუბრობდა წეგან იმ რისკებზე, რომელიც თან ახლავს აი ამ ბიზნესს. თქვენც მინდა რომ მკითხოთ აი რა არის თავარი რისკი, რაც რა გამოწვევის წინაშე შეიძლება რომ აღმოჩნდეთ გარდა იმისა, რომ ნედლეულზე შეიძლება შეიქმნას პრობლემა. Ну, პირველ რიგში ალბათ ხარისხიანი პროდუქცია უნდა შეიქმნას, რომ კონკურენტუნარიანი იყოს. პირველი და მეორე რომ ბაზარზე კონკურენცია გავუწიოთ ჩვენ, როგორც ხარისხობრივად, ასე გემური თვისებებით და ალბათ რისკი იყო ის, რომ მაინც გადაგოდმევინა ნაბიჯი, რომ ახალციხის კარტოფილი განთქმულია და ძალიან გემრიელია. მადლობები მოდის ძალიან ბევრი რესტორნიდან, რომ ყველა ფერით შეფერილობით ძალიან მართლა გავს კარტოფილს, მაგრამ აი იმპორტს უყურებ და მე ნამცხვარი მგონია ზოგი ისეთ არის შეფუთული და გათეთრებული, რომ არა აქვს მართლა კარტოფილის ვიზუალი. აი კონკურენციაზეც რომ ვთქვათ, რამდენიმე სიტყვით რომ ნუ ახლა ბაზარზე დაახლოებით 100% არის იმპორტული და ჩვენ გვინდა ბაზარზე ჩავანაცვლოთ რაღაცა ამ 2-3 წლის განმავლობაში 5%-მდე ბაზრის წილი რო ავიღოთ. ეს არის ნამდვილად დიდი მიღწევა. ბატონ გურამ, ცოტა ისეთი უცნაური სიტუაცია. ერთი მხრივ ფერმერებს, მაგალითად სამცხე-ჯავახეთში უჭირთ მოწეული მოსავლის რეალიზაცია, მეორე მხრივ საქართველოს შიდა მოთხოვნასაც ვერ აკმაყოფილებს და როგორც ფრი, ისე თვითონ კარტოფილიც იმპორტირებული შემოდის სხვადასხვა ქვეყნიდან. აი ეს რაღაცა ურთიერთგამომრიცხავი სიტუაციაა და რატო ხდება, იმიტომ რომ არაერთ ფერმერი ჩივის რომ ასობით ტონა კარტოფილი დარჩა რეალიზაციის გარეშე. აქ არის კომპლექსურად შეიძლება მივუდგეთ და ვისაუბროთ რამოდენიმე პრობლემაზე. ეს არის პირველი მოსავლიანობის პრობლემა მაინც. იმიტომ რომ საშუალო მოსავლიანობა ქვეყანაში გვაქვს საკმაოდ დაბალი და ამიტომ შესაბამისად თვითღირებულება 1 კილოგრამზე გადაანგარიშებით მეტი გამოდის და ეს არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი. მეორე ის არის რომ ფერმერს არ აქვს საშუალება შეინახოს დიდხანს კარტოფილი. რეალურად მოსავლიდან, ანუ იმ დაბალი მოსავალს სიტყვაზე მოიყვანს 20 ტონას ჰექტარზე,
არ არის მაღალი მაჩვენებელი, როცა აგერ მეზობელ ქვეყნებშიც და ევროპაში განსაკუთრებით 50-დან 60 ტონამდეა, დაახლოებით 2.5-3 მეტია მოსავლიანობა, საშუალო მოსავლიანობა. სიტყვაზე 20 ტონა მიიღო და დაახლოებით ეს არ არის რაღაცა ფანტასტიკის სფერო, დაახლოებით ამ რაოდენობიდან 1-3 ტონას ყარიეს კიდე. უხარისხოა, ან უხარისხოა, ან ჭიის ნაჭამი, ან რაღაცა ასე და რეალიზაცია ნაკლებია. ანუ რეალიზაცია, ან წვრილი, ან რაღაცა ასე შემდეგ და ეს კიდევ უფრო ამძიმებს თვითღირებულებას, უფრო ზრდის. და რეალურად 20 ტონიდან სადღაც 12 ტონას თუ საპროდუქტოდ გაყიდეს, ეს კარგი მაჩვენებელია და დანარჩენი სათესლე მასალაა, რომელიც წეს მაგალითად კიდევ უფრო მეტად გადასაყრელი იყო, იმიტომ რომ არავის არ უნდათ. აი ეს და შემდგომ უკვე შენახვის დროს ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, კიდევ ეგრეთ წოდებული რუსულ სიტყვას ვიხმარ, ათხოდი, ასე ვთქვათ, რომელიც ან ეყინება, ძალიან ბევრი კარტოფილი გაიყინა მაგალითად საწყობებში, უხარისხო, ასე ვთქვათ, არასათანადო სასაწყობო პირობების გამო და აი სიტყვაზე მოვიყვანეთ, ვიცით რომ იცის ფერმერმაც იცის და სახელმწიფომ იცის რომ დეფიციტია კარტოფილის. მაგრამ და მოიყვანა ბევრი კარტოფილი. წელს მაგალითად უпростоა შარშან შემოდგომით სექტემბერი, ოქტომბერი, ნოემბრის თვეში ეს გადაჯერებული იყო ბაზარი ქართული პროდუქტით, მაგრამ მაინც ვერ უწევდა უცხოურ პროდუქტს კონკურენციას, იმიტომ რომ იმათ თვითღირებულება დაბალია და მაინც უღირთ იმ მინიმალური, ასე ვთქვათ, 30 თეთრად გაყიდვა. ჩვენთან თვითღირებულება 30 თეთრი და მეტიც ალბათ. უფრო მეტი და 35-მდე არის თვითღირებულება და აქ უკვე რაზეა საუბარი? აქ არის საუბარი, რომ მე წელს მაგალითად შარშანდელთან შედარებით დაახლოებით 30-35% ნაკლები კარტოფილი დაითესა. ეს ნიშნავს, რომ მე უკვე უფრო მეტი იმპორტი შემოვა. ეს შეიძლება უფრო მეტი დეფიციტი შეიქმნება. დეფიციტი შეიქმნება, შეიძლება დეფიციტი იმდენად არ შეიქმნას, კრიტიკული არ იყოს, მაგრამ ფასი აიწევს კი, მაგრამ იმპორტიორი უფრო მეტად იხეირებს ამითი და ანუ იმპორტირებულ კარტოფილის წილი გაიზრდება კიდევ უფრო მეტად. რაც საბოლოო ჯამში ეს წლიდან წლამდე ურტყავს ქართულ მომხმარებელს. ანუ საბოლოო მომხმარებელს იქიდან გამომდინარე ფერმერი კარგავს ინტერესს კარტოფილის თუ სხვა ბოსტნეულის წარმოებაზე და იმპორტი ასე ვთქვათ გრიალებს. და სურსათის ასე ვთქვათ უსაფრთხოებაზეა საუბარი რეალურად, რომ ქვეყანაში საკუთარი არ გვაქვს, ჩვენი არ გვაქვს, ჩვენი წილი ძალიან დაბალი იქნება და ეს დამოკიდებული ვხდებით იმპორტირებულ პროდუქტზე. ეს არის ძალიან ცუდი ტენდენცია. ანუ პირველად მთავარი პრობლემა არის მოსავლიანობა. მოსავლიანობა სასაწყობო. როგორ უნდა მოსავლიანობა სასაწყობო. მოსავლიანობას ძალიან ბევრი ფაქტორი აქვს. ძალიან რატომ ვერ ახერხებენ ქართველი ფერმერები აი იმ შედეგის ჩვენებას, რაც მაგალითად მეზობელთა არა, ერთეული ფერმერები ახერხებენ ამას, მაგრამ მთლიანად მასა ვერ ახერხებს, იმიტომ რომ ძალიან დანაწევრებულია ეს ნაკვეთები, ჯერ კიდევ ფრაგმენტულია და ვერ გავაერთიანეთ და ვერ აი კოოპერაციაზე რამდენი წელია უკვე საუბრობთ, ყოველ შემთხვევაში რაც ეს კოოპერატივების ააგენტო ჩამოყალიბდა 300-ზე მეტი კოოპერატივი ახლა სამცხე-ჯავახეთში მარტო. და მაგრამ რეალურად ვინ მუშაობს კიდე საკითხავია. და ეს გაერთიანება თუ არ მოხდა, ასე ვთქვათ, და მიწების გაერთიანება განსაკუთრებით იქ კრიტიკულ მასას ვერ ქმნით რა. ეხლა რამდენი ჯიშია ბატონ თამაზი დამეთანხმება, ეხლა იგივე ფრეკოს თუ დაუბრუნდებით, ხო? აგრიას ეძებენ ეს ხალხი და ვერ ნახულობენ, იმიტომ რომ აღარ არის აგრია, უფრო და უამრავი სხვადასხვა ჯიშია რა. ეს ჯიშები, რა თქმა უნდა, ეს მრავალფეროვნება კარგია. ერთი მხრივ, მაგრამ მეორე მხრივ არის ცუდი მაგალითად ასეთი ტიპის საწარმოებისთვის და მომხმარებლისთვის, იმიტომ რომ ძალიან დაბნეული მომხმარებელი არ გაუგია. ადრე პიკასოს ცნობდა მარტო, ეხლა ის პიკასოც ასე ვთქვათ, პიკასოს წილიც იწევს. ძალიან ბევრი ასე ვთქვათ კომპლექსური პრობლემაა მოსავლიანობის თვალსაზრისით, მაგრამ მეორე არანაკლები მნიშვნელოვანი არის ეს სასაწყობო მეურნეობები. აი მოიყვანეთ სიტყვაზე, აი მოიყვანა ფერმერმა 60 ტონა საშუალო მოსავლიანობა, ხო? ანუ ოქონდა 20 ტონა ერთ წელიწადს და უცბად მეორე წელიწად მოინდომა დააკლა თავი და 60 ტონა საწაიღოს. ანუ საწაიღოს ცდილობს რომ ეს ჭარბი კარტოფილი გაყიდოს შემოდგომითვე, იმიტომ რომ შეინახოს იზოლებული ხდება და კაპიკებში გაყიდოს ოქტომბერში, ნოემბერშიც ვერა, იმიტომ რომ ნაკვეთიდან იყიდება ძირითადად.
არ არის ამისი უბრალოდ შენობები და საწყობები არ არის ამისთვის მზად. იგივე ფრეკოს ახლა უჭირდება, მე მგონი 150-200 ტონაზე მეტი არ ჭირდება კარტოფილი და ამის შესანახი არ აქვს ჯერჯერობით. ახლა ცდილობენ ზუსტად თუ იცი რომ ეს პროექტი ამუშავებენ რომ თავისი სასაწყობო ფართი კონდეს და ახლა 200 ტონა არის სულ საშუალო ნორმალური მოსავალი რო იყოს 5 ჰექტარის ასე ვთქვათ 5 ჰექტარზეა საუბარი და რა ვიცი, ყველა ფერმერს კი არა და სოფლებში და იმაში არ არის ამისი შესანახი ფართობები. აქ რატომ არის აუცილებელი სასაწყობო მეურნეობებზე რატო ვლაპარაკობ? იმიტომ რომ ეს შეინახოს არა მარტო ზამთარში, არამედ ივნისის თვემდე რატო არ იყოს შესაძლებელი რომ შეინახო კარტოფილი რომ თანაბრად გაიყიდოს, ფასი თანაბარი იყოს მომხმარებლისთვისაც, თბილისის თუ ქუთაისის, ბათუმის თუ ახალციხის მომხმარებლისთვისაც, ქალაქელისთვისაც, ასე ვთქვათ. და პიკირებს, ძალიან პიკირებს ფასები. ეხლა ღირს 2 ლარი სიტყვაზე ახალი კარტოფილი, მერე აგვისტოში მარნეული რო შემოვა გახდება 25 თეთრი, მერე ცოტა ოდნავ მოიმატებს და მერე ისევ დაეცემა და ესე ლავირებს და პიკირებს ეს ფასები და ასე დაუგეგმავად და ისა ვერც ფერმერი ვერ თulis ვერაფერს, ვერც ბაზარი და მარტო ზის და რა ქვია იმპორტიორი დაინახავს, აიწევს ფასი და შემოიტანს და კაი ხერს უნახავს. და რჩება გლეხი და დაახლოებით სამცხე-ჯავახეთში, არა მარტო სამცხე-ჯავახეთში, შიდა ქართლში, ქვემო ქართლში და რაჭა-ლეჩხუმშიც აწარმოებენ კარტოფილს შედარებით მაინც. ყველა ეს ფერმერი რჩება ღარიბი. ასე იგი. ბატონ თამაზ, აი სწორედ სავარაუდოდ აი ამ სასაწყობო მეურნეობების და სწორად შენახვის დამსახურება, ასე ვთქვათ, ბჭყალებში, რომ თქვენ რაღაცა რამდენიმე თვე აჩერებთ ფრეკო ჩერდება, ხომ, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ გარკვეულწილად სეზონურია თქვენი. სეზონურია, მაქსიმუმ 2-3 თვე მაინც ჩერდებით. მარტო ჩვენთან კი არა და იქ საერთოდ გემური თვისებებიც მერე კარტოფილს ეკარგება და ამიტომაც ჩვენ კი არა ევროპაში ჩერდებიან ასეთი ქარხნები ამ პერიოდისათვის. მარაგებს ქმნიან და ის მიეწოდება უწყვეტად. აი თქვენ შემთხვევაში როგორ არის, როდის შეჩერდით, როდის ამუშავებთ და ამ პერიოდში რო თუ მაისის ბოლომდე ვიმუშავეთ, შევქმნით გარკვეული მარაგი, რომ ჩვენს მოხმარებელს უწყვეტოდ მივაწოდოთ ეს ზაფხულის თვეები. აგვისტოდან ალბათ დავიწყებთ და გავაგრძელებთ. და რა თქმა უნდა, აუცილებელია საწყობის გარეშე, შენახვის გარეშე, სწორი შენახვის გარეშე ვერც გლეხი და მით უმეტეს საწარმო ვერ იქნება გამართული მდგომარეობაში. რაც შეეხება სტანდარტებს, სტანდარტებზე და პირობებზეც მინდა ვისაუბრო. პროდუქციის, მზაპროდუქციის, ხო? ისე როგორც საწარმოს დანადგარების, ისე საბოლოოდ მიღებული შედეგი უკვე. ხო, ჩვენ გასულ წელს ამერიკიდან ყავდა მოწვეული კონსულტანტები, კიდევ ჰოლანდიიდან იყო ჩამოსული 2 კვირიანი ტრენინგები, აქ ადგილზე ექსპერტები გვასწავლეს ბევრი რაღაცები და ხარისხი და ყველაფერი მათთან ერთად გავაუმჯობესეთ. ასე რომ დააგემოვნეს მე თვითონაც და სურსათის ძალიან კარგი სურსათის უმობლობის თვალსაზრისით ეკითხება მგონი. ამ მიმართულებით. მე როგორც ვიცი, აბსოლუტურად აკმაყოფილებენ ეს საწარმო აბსოლუტურად აკმაყოფილებს ამას, იმიტომ რომ თვითონ შემოწმებულიც აყავთ სურსათი. ბატონ თამაზ, იმიტომ ვიკითხე ეს ნორმები და სტანდარტები, რომ მაინტერესებს თუ ჯერ გასაგებია ძალიან მცირე წილია ადგილობრივ ბაზარზე თქვენი, მაგრამ სამომავლოდ თუ გაქვთ არ ვიცი ამის ამბიცია თუ პერსპექტივას თუ ხედავთ, რომ საქართველოს ფარგლებს გარეთაც გაასინჯოთ ახალციხის კარტოფილი. ნეტა დავაკმაყოფილოთ ადგილობრივი ბაზარი რა. და ის ჩავანაცვლოთ. ძალიან დიდი არის საშუალება იმისა, რომ ჩვენ ბაზარზე ვიმუშაოთ. და ღმერთ მაქნას, რომ მე გადაიარაღების გამო შეიძლება პროდუქტის წარმოება გაიზარდოს და მე უკვე ვიფიქროთ მეზობელ ქვეყნებშიც. აზერბაიჯანში განსაკუთრებით. თუმცა ამ ეტაპზე სამომავლო გეგმებში შედის ჩვენ ამ გასულ წელთან შედარებით ამ წელში ჩვენ 1-2-რად გავზრდით წარმოებას. იმიტომ რომ გვექნება საკუთარი ნედლეული სასაწყობო მეურნეობა და დავამატებთ ერთ ცვლას კიდევ ამ ეტაპზე 15 ადამიანი ადგილობრივი დასაქმებულია და მომავალში ალბათ აგვისტოდან უკვე 15 ადამიანს კიდევ დავამატებთ რომ ორ ცვლაში ვიმუშაოთ და წარმოება 1-2-რად გაიზარდოს.
ან ამჯერად უყურებთ რეალურად სიტუაციას, რომ ჯობია თქვა ადგილობრივ ბაზარზე. ბევრი შრომა დამჭირდა იმისათვის, რომ რაღაცა ჩვენი ადგილი ბაზარზე დაგვემკვიდრებინა და ჩვენ აი წარმოების გაზრდით და ხარისხის შენარჩუნებით ჩვენ გავალთ კიდევ წარმოების გაზრდით. გურამ თქვენც მინდა აი ამაზე გკითხოთ, ვიცი ზოგადად თქვენი დამოკიდებულება ამ საკითხის მიმართ ეს არის თუ ისე მარტივი, არა მხოლოდ ფრეკოსთვის ამ შემთხვევაში ახალი კომპანიისთვის. ზოგადად ეს საქართველოშიც სიახლეა, მაგრამ აი ამაზე რომ ვისაუბროთ, კარტოფილის ამ ფორმით რეალიზება რამდენად პერსპექტივა აქვს ამას ჩვენ მეზობელი ქვეყნებში, ევროპის ბაზარზე? ამ ეტაპზე არ ამგონია რომ ისეთი დიდი გეგმები დავისახოთ, რეალურად თუ ვილაპარაკებთ, არარეალისტურია ეს ამბავი, რომ ამ კუთხით დავიწყოთ აუცილებლად ევროპაზე დამიზნება, იმიტომ რომ ჯერ შიდა ბაზარია გვაქვს საკმაოდ სერიოზულად ასათვისებელი და როცა ავალთ სადღაც ამ შიდა ასე ვთქვათ წარმოებაში და შიდა ბაზარზე ფრეკოდან ფრეკოსნაირი კომპანიები ავა სადღაც 60%-ზე, მე უკვე უნდა იფიქრო გასვლას. და ჯერ ამ მაჩვენებლამდე საკმაოდ ბევრი დრო და ასე ვთქვათ რესურსებია დასახარჯი, რომ ეს ბაზარი ასე ვთქვათ აითვისოს ასეთმა კომპანიებმა, მაგრამ აუცილებლად უნდა იფიქრო ეს უნდა იყოს გაწერილი ესეთი გეგმაზომიერი ბიზნეს გეგმა, რომელიც წლების განმავლობაში უნდა მიაღწიო და რა თქმა უნდა შეიძლება რაღაც ხარვეზები, ასე ვთქვათ, პრობლემები იყოს სხვადასხვა წელიწადს, მაგრამ ეს გეგმა უნდა დაისახო. უბრალოდ აქ არის მეორე საკითხი რა. ევროპის ბაზარი საკმაოდ მომთხოვნია, კიდევ უფრო მეტად მომთხოვნია, ვიდრე სტანდარტების თვალსაზრისით და არა მარტო სტანდარტების, არამედ მე გეტყვით ფერის, ჯიშის და ასე შემდეგ უფრო მეტად გემური თვისებებით და ასე. ელემენტარულად გეტყვით, აი მაგალითად მაკდონალდსი. ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი მომხმარებელი ამ კარტოფილი ფრის საქართველოში. აქ ვერ შეიტან ფრეკოს ჯერჯერობით ვერ ექნება ალბათ ამის პრეტენზია, რომ მან პრეტენზია რა თქმა უნდა სურვილი აქვს, მაგრამ იქ იმდენად რთული სტანდარტებს ეთხოვს იგივე ასეთი ტიპის რესტორნები, რომ ძალიან რთულია ამ სტანდარტების მიღწევა წარმოებიდან გადამუშავების ბოლო ეტაპამდე, მიწოდებამდე და თუ ასე ჩავთვლით და აი ეს მაკდონალდს როცა მივაწოდით ასე თქვა და შევძლებთ ფრეკო და ფრეკოსნაირი კომპანიები მაკდონალდს როცა ჩაიგდებენ ხელში ასე თქვა საქართველოში, მე უკვე აი ეს ნიშნავს უკვე რომ ძალიან მაღალ სტანდარტზეა საუბარი რეალურად და უკვე ევროპისკენ კი არა თუნდაც ამერიკაში წავიხოთ. თუმცა ამასაც თავისთავად ჭირდება უფრო მეტი ნედლეული, უფრო მეტი რესურსი, უფრო მეტი უწყლობა და იმ ფონზე როცა აი ახლაც ზუსტად მაგստაბა შექმნილი ექნებათ აი ამ საკითხებში პრობლემა ის მოლოდინი რომ თქვათ ევროპის ბაზარზე ხო და ეგ არ მოხდება, მაგრამ ეს უნდა მოხდეს აუცილებლად. ერთი ნიშა ის არის, რომ ჩვენი ნიშა მთავარი ის უნდა იყოს, რომ ნედლეული არის განსაკუთრებული. მართლა გემური თვისებებით და იმ კუთხით რომ ეს არ არის ასე ვთქვათ დაბინძურებული სხვადასხვა ასე ვთქვათ ქიმიური პრეპარატებით. გურამ როგორ უნდა მოხდეს ფრეკოს ასე ვთქვათ უფრო წილის აწევა ბაზარზე, შიდა ბაზარზე და ასევე სხვა საწარმოების გაჩენა? ანუ აი ეს რა ეს კარგი მაგალითები იძლევა იმას, რომ სხვა საწარმოები ასე ვთქვათ გაჩნდება და დარწმუნებულია რომ გაჩნდება, შეიძლება ეს წელს არ მოხდეს და მომავალ წელს, მაგრამ აუცილებლად გაჩნდება, იმიტომ რომ წარმატებული მაგალითი თვითონ უბიძგებს სხვა ბიზნეს ანალოგიებს. ზუსტად შეიძლება ფრი არ აწარმოოს, მაგრამ ან რაღაცა პროდუქტი აწარმოოს კარტოფილის, გადამუშავებული კარტოფილისგან. და ეს ფრეკოს წარმატება ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის მაგალითად პირადად და რეგიონისთვის და ამიტომ ყველგან საუბრობ აქ რომ ასეთი საწარმო არის, ყველამ არის ისერჯერობით, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ კარგი PR კომპანია აქვს, ასე ვთქვათ, ირაკლი მიცის თავის საქმე ძალიან კარგად, მაინც ჭირდება ამას კიდევ უფრო მეტად რეკლამირება, რომ ასეთი რაღაც მაგალითები არსებობს და ამისი წარმატებული მაგალითების გადაღება შესაძლებელია. საქმე იმაშია, რომ ასეთი საწარმოების პერსპექტივა აუცილებლად აქვს რა. ყველა ვარიანტში, იმიტომ რომ ძალიან ბევრ პროდუქტს კარგავთ.
ჩვენ. Წეგან რაც ვილაპარაკე, რომ დაახლოებით შეიძლება 30%-მდე მოსავლისა იყარება. ან გამოიყენება მეცხოველეობაში და ასეთი საფურაჟეთ ეგრეთ წოდებული და ეს ამისი გადაყრა ასე ვთქვათ უკვე ძალიან დაუშვებელია რა. კი, რა თქმა უნდა, მეცხოველეობას თავის მიმართულება და მაგრამ აქ საუბრობთ ჩვენ კარტოფილის წარმოებაზე და მის გადამუშავებას და ეს აუცილებლად დანაკარგები, დანაკარგები წარმოშობს ზუსტად იმ მაღალ ფასს, მაღალ თვითღირებულებას უფრო სწორად და მე უკვე ეს ურტყავს ფერმერს და აი ამის დანაკარგების შემცირებაზეა საუბარი რეალურად რა. დანაკარგები თვითონ საწარმოსაც აქვს, მაგრამ ზუსტად მე ვიცი რომ საწარმო ძალიან აქტიურად ფიქრობს ამ ეგრეთ წოდებული გათლის შემდგომ ამ პროდუქტის გამოყენებაზე. მეორე არასტანდარტული არის გადარჩევის დროს არასტანდარტული კარტოფილი ძალიან ბევრი რჩება, რომელიც შეიძლება პიურეში გამოიყენონ, მაგრამ საქართველოში ვერ მოვძებნოთ ისეთი დაწესებულება, რომელიც ამ პიურეს მოიხმარდა. გადასულია მთელი ქვეყანა ფხვნილზე, პარაშოკზე, რუსულად. და იმპორტირებული. ხო, აი ფხვნილზეა გადასული. აღარ უღირს იმას, რომ გადაამუშავოს, ცხელწყალს დაასხავს და გამოდის პიურე. და რა არის, კაცმა არის. აი ბევრ შევთავაზეთ და არ უნდა თავის შეწუხება, რომ ესეთი რაღაც ქსელში შეიტანა. თუმცა ესაც მაგალითია იმისა, რომ შესაძლებელია ზუსტად ფხვნილად გადააქცევას პროდუქტი. თუმცა ამას კიდევ ცალკე გადამუშავება და ასე ვთქვათ ესეთი სპეციფიკური. ბატონ თამაზ, ზოგადად აი ეს ბიზნესი, ეს მიმართულება რამდენად ხელსაყრელია, მომგებიანია, მოკლედ. ნუ მოგებაზე არ საუბრობთ და არც იყო გათვლა თავიდანვე, მაგრამ პერსპექტივებიდან გამომდინარე. ჩვენი პირველი აი ირაკლიმ ძალიან კარგად ბიზნესის მიმართულებით დიდი განათლება მიღებული და პირველი რამდენიმე წელი აი ნულოვანი მოგება, აი ესეთი რაღაცა არის ტერმინი, რომ აი ნულოვანი მოგება. მე ზოგადად აი ამ მიმართულებაზე ის ხარჯები, რაც არის ყოველდღიური ხარჯები, რომ დაიფაროს. თავარი ეს არის, თორემ მოგებაზე მე წარმოების გაზდით, დანახარჯების შემცირებით მე მოგებაზე ვიფიქრებ. სწორედ ამას მომვა ის მიმართულება კარტოფილის ამ ფორმით გადამუშავება. რა თქმა უნდა, მოგწევს საბოლოო ჯამში მოგებას და კმაყოფილი იქნება კომპანიაც დასაქმებული პერსონალის და ყველა. ბიზნესი იმიტომ არსებობს. თუ არ გამვითარდა მოგებაზე თუ არ არის ორიენტირებული, ეს ბიზნესი არ არის. რა მკითხოს იმიტომ ვსვამობ, თქვათ იგივე რისკი უფრო მეტი ხომ არ არის, იმიტომ რომ აქამდე არ გამოჩენილა ისეთი ბიზნეს ოპერატორი ან ადამიანი, რომელიც აი ამ მიმართულებით დაინტერესდებოდა. არა მგონია, მე ვიტყვი, მაგრამ ძალიან ბევრი რაღაცა შეიძლება იყოს. ჩიპსების ქარხანა მაგალითად საქართველოში არ იყო, მაგრამ უკვე არის. რამოდენიმე წელია უკვე ფუნქციონირებს ახლა და თუმცა მაინც ბაზარის წილი დიდია რა აქვს, მაგრამ მაინც უკვე არის. ახლა ჩიპსებს დიდი ხანია საქართველოს მოიხმარდა, მაგრამ არავის არ გაშენია ეს იდეა და გაუჩნდა თან უცხოელს. ეს და უცხოელისა ეს ქარხანა ზანფრედი პოლსენს. ხო და მოკლედ ასეთი რაღაცა უკვე არსებობს. არის კიდე პატარ-პატარა საწარმოები იგივე ჩიპსების, ხო? ეხლა უკვე ფრის საწარმოები გაიხსნა პირველი მერცხალია, მაგრამ უკვე არის. ანუ დროს მოაქვს ეს ყველაფერი, ეს არ არის ასე რომ იდეები არის, მაგრამ უბრალოდ შესაბამისი დროა ეთყობა, შესაბამისი დრო მოვიდა ამ ბიზნესის განვითარებისთვის. ბატონ თამაზ. ხო, აი რაც შეეხება ამ წარმოებისა და ბიზნესს საერთოდ ამ მიმართულების განვითარებას, ну ეს უნდა იყოს სახელმწიფო პოლიტიკა. პირდაპირ აი ჩვენ მეკითხა რა სახის ხარდაჭერა სჭირდება თქო აი აუცილებელი იყო ჩვენ მაგალითად შევძელით იმ ჩვენი ხარჯებით, ჩვენი დაზოგილი ან და კრედიტებით აღებული ფულით ამ დონეზე მოვიყვანეთ საწარმო. აი თავიდანვე რო ყოფილიყო, სტარტაპს არ აფინანსებენ. თუმცა სახელმწიფო მაინც გარკვეული დახმარება სახელმწიფო მოგცა ის ტერიტორია ერთლარად აწარმოეს საქართველოში ასეთი სახელმწიფო პროგრამაა და ამ პროგრამით ტერიტორია მივიღეთ და დანარჩენი აი თავიდანვე რო სახსრები დიპლომატ ქონოდა ჩვენ უფრო დანადგარებს შევიძენდით ისეც რომელიც უფრო მეც გადავამუშავებდით. ამიტომ იმ თანხებთან შედარებით ისეთი შევარჩიეთ რომელიც ჩვენ მიგვიწვდებოდა ხელი და რო ყოფილიყო აი გაბედული ნაბიჯები საბანკო სექტორიდან დაბალპროცენტიანი კრედიტებით
შეიძლებოდა უფრო მეტი, რომ მე 2-3 წელში აღარ დაგჭირდებოდა ამ დაზგების გადაიარაღება და შეცვლა. ამანაც თავისთავად ბიზნესის განვითარებას ხელს უშლის ესეც. გურამ, აი ამ სახის წარმოებებს რა სახის მხარდაჭერა ჭირდებათ სახელმწიფოსგან? სახელმწიფოსგან სჭირდებათ მე რამოდენიმე ჩავამთლეს უსათმობლობის თვალსაზრისით სჭირდებათ კონსულტირება, არა ხელი შეშლა, არა ან მონიტორინგი სჭირდება და არა ასე თუ რევიზია. რომ ანუ რა თქმა უნდა ახალი საწარმოა და სტანდარტები ასე ვთქვათ შეიძლება ყველა სტანდარტი და ყველა სპეციფიკური ის არ იცოდნენ და შესაბამისად დროც უნდა მისცენ ამისი თუ რაიმე ხარვეზები აქვს და გამოსასწორებლად და შესაქმნელად ამ სტანდარტების შესაქმნელად ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ შეიძლება სულსაცუნელო ისეთი კანონმდებლობა გვაქვს ნებისმიერი საწარმო საქართველოში ნებისმიერ დროს დახუროს. მაგრამ ეს არავითარ შემთხვევაში ასეთ საწარმოებზე არ უნდა მოხდეს, პირიქით ხელი უნდა შეუწყოს. მეორე ის რომ აი ზუსტად აი ბიზნეს გასაფართოებლად, იდეის გასაფართოებლად, ხლა შეხედეს მე ზუსტად ვიცი რომ ეს აი რაც ახლა ბოლოს თქვა ბატონო თამაზო, საწარმო ხაზი არ არის ოპტიმალური. ანუ აი ვერ ვიძლევა საშუალებას რომ უფრო ძალიან ანუ რომ მოინდომოს სამმა რაოდენობას ვერ გამოუშვებს ეს ხაზი და ეს არის რაღაც გარკვეული პრობლემა, ხო? ანუ ჭირდება გადაიარაღებისთვის კიდევ ხელახალი დაფინანსება დაკრედიტება, ანუ რომელიც დაბალ პროცენტიანია. ეს ძალიან კარგი იქნება ნებისმიერ საწარმოსთვის, ეს ძალიან კარგია, გრძელვადიანი დაბალ პროცენტიანი დაკრედიტება, რომელშიც სახელმწიფო შეუძლია ამაში ხელი შეუწყოს. ეს ორი რაღაცაა და თანაჩენში სახელმწიფო საერთოდ არ უნდა ერეოდეს ბიზნეს საქმეში, პირიქით რაც ნაკლებს ჩაერევა, მით უფრო კარგ განვითარდება ბიზნესი. და ზუსტად ჩვენი აი ქვეყნის ეკონომიკის გაძლიერება, გადარჩენა ჩვენი ყველას გადარჩენა არის ასეთი საწარმოების გახსნაში. თითქმის ყველა სოფელში. აი მესხეთ ჯავახეთი განთქმული. მეხილეობა, მესხური ხილი იყო სოფლიოში ალბათ აღიარებული. მაგრამ ხილი არ არის იმის გამო რომ გადამუშავება არ არის გადამუშავება. 10 თეთრად და 5 თეთრად იძულებულია რომ გლეხებმა ჩააბაროს და სადღაც მიაქვს და წვენებს ხდიან, ისიც გერმანიაში მედის ის გერმანელები არიან და აი სასაცილოა მართლა 5 თეთრად ვაშლი უნდა მიუტანო და ჩაიბაროს იმან. და ამიტომაც განადგურდა მესხეთში აღარ არის ბაღები, აღარ არის ისინი და აი ესეთი პატარა წვენით საწურები რო პატარა რო გამოწვევ. რასაც წეგან ვამბობდი აი უსაფრთხოების თვალსაზრისით, ხო? აი ზუსტად მეხილეობა რაც ახლა ვლაპარაკობთ, ეს არის ძალიან კარგი მაგალითი. მეხილეობა არავის არ აინტერესებდა, ფასი არ დღემდე მაგრია, ჯერჯერობით კიდევ მაგრი გრძელდება და აი რა დღეში ახლა მეხილეობა ქვეყან სამცხე-ჯავახეთში აი ხედავთ რა. ასე შეიძლება თუ ასე ვთქვათ სახელმწიფომ არ გამოიჩინა გულისხმიერება და ასე ვთქვათ რაღაცა გარკვეული ყურადღება არ მისცემს კარტოფილებს, ანალოგიური ელოდება კარტოფილეობას და ეს უფრო დიდ დარტყმას მიაყენებს ქვეყანას მთლიანად. მეხილეობის წილი მაინც არ არის იმხელა. სოფლის მეურნეობაში როგორც მეკარტოფილეობის და უფრო მეტი სოციალურად უფრო და ეკონომიკურად უფრო შესუსტდება გლეხი და ფერმერი. და კიდევ ერთი გამომდინარე იქიდან რომ ჩვენი რეგიონი უფრო მეკარტოფილეობა მოკლედ ჩვენთან უფრო ესეთი გავრცელებული მიმართულება მაგალითად სამცხე-ჯავახეთში თუ გავითვალისწინებთ იმ რესურსებს, ნედლეულს, შესაბამისი ტექნიკით თუ პირობებით წარმოებულ კარტოფილს, სამცხე-ჯავახეთში არის თუ არა იმის რესურსი, რომ რამდენიმე ფრეკოს მსგავსი ტიპის თუნდაც მინისაწარმო ჩაიდგას და მოხდეს მისი მომარაგება ნორმალური კარგი კარტოფილი. კი, არის. ნამდვილად არის, უბრალოდ აქ არის ახლა ბაზრის სეგმენტაციაზეა საუბარი, ზუსტად ახლა ფრეკოსთვის აი შარშამაგალი ძალიან გაუჭირდათ ნედლეულის შრომა, იმიტომ რომ იმ ჯიშის და იმ ხარისხის კარტოფილი უბრალოდ სამცხე-ჯავახეთში ძალიან ძნელად მოიძებნებოდა და ჯავახეთში მოუწიათ ძებნა ამ კარტოფილს და ძლივს ნახეს რა შეიძლება ითქვას რა. და თუ მოემზადება, ასე ვთქვათ, თუ ფერმერს ეცოდინება, რომ აი ამ საწარმოს ეს უნდა და ამდენი უნდა, რა თქმა უნდა, მოემზადება გლეხიც და
შესაძაც აიღებს და სიტყვაზე იმ ჯიშს ისეთ ათესავს ფერმერებს გაჩნდა ძალიან დიდი ინტერესი რომ რომელი კარტოფილიც და ჯიშები და უკვე არის დაინტერესება იმისა რომ გურამი იცის რომ უკვე აგრის თესლი რამდენიმე უკვე შეიძინა ბევრმა რომ იმისთან დაკავშირებით რომ შემოდგომაზე ის გარანტირებულად მოიტანს და ჩაგვეპარებს. ანუ არის ერთგვარი შეიძლება რომ თქვენ კი, აუცილებლად ერთმანეთის გარეშე ჩვენ ვერ ვიარსებთ. ამიტომაც ფერმერებიც უნდა ჩაერთოს და აი ამხელა რაღაცა შეიძლება გაკეთდეს რომ ჩვენი ურალის ზონა ამხელა 5-6 სოფელია და ასპინის რაიონიდან ახალქალაქშიც არის სოფლები რომელთანაც შეიძლება და ამ ჯიშს იციან და მისდევენ ამ იმას და უფრო მეტი დაინტერესება და ჩაებება ხალხი ბიზნესში და შემოსავლის წყარო. აღარ დაჭირდება თბილისში, აღარ დაჭირდება ახალციხეში ჩამოტანა და რაღაც. ადგილზე შეუძლია ჩააბაროს და აი გაფართოვდება მთელი ქსელი ჩაებება. მარტო 15 და 30 კაცი არ არის ლაპარაკი, უკვე აქ ასობით და 1000-ობით ფერმერზეა ლაპარაკი. უშუალოდ ფერმერების კეთილდღეობას. რა თქმა უნდა, ეს ყველას კეთილდღეობა, ქვეყნის სიძლიერეც იქნება. მით უმეტეს ახლა თაგორიანი რაიონია. ჩვენი სოფელი გავიდა მაღალმთიანში სასემოსავლო უკვე აღარ იხდიან ეს კარგი შეღავათია მაგრამ არის რაღაცა ის რომელიც აი მთავრობამაც უნდა გაითვალისწინოს ელექტროენერგიის ნახევარს იხდიან მოსახლეობაში მაგრამ ჩვენი საწარმო იხდის მთლიანად როგორც კომერციული და მომგებიანი და ეს აი რაღაცა შეღავათები რახან იმიტომ იმ მიზნით რომ ჩვენ გავაშენეთ მაღალმთიან რეგიონში ეს საწარმო რაღაცა შეღებეთებით უნდა ვისარგებლოთ ალბათ რომ ამ ეტაპზე მაინც ის შეღავათები რაც მოსახლეობა იგივე რომ ჩვენ იყოს გათვალისწინებული. და დავასრულებ ამაზეც რომ რა თქმა უნდა აქვს პერსპექტივა და ისევ ამბობ რომ ძალიან საკმაოდ დიდი რაოდენობის კარტოფილი ასე ვთქვათ ან ფუჭდება ან ხარისხოთ ასე ვთქვათ იწარმოება და ანუ თუ არ არის მოთხოვნა შესაბამისად ხარისხობრივ მაჩვენებელსაც იმდენად არ აქცევს ფერმერი ყურადღებას და ამიტომაც ამბობთ რომ ურთიერთ დამოკიდებულებაშია ეს ორი სეგმენტი ბაზრის ასე ვთქვათ. ანუ ამ შემთხვევაში თუ ფერმერი თქვათ სწორად შეარჩევს თესლს შემდეგ სწორად მოუვლის მოიყვანს მოსავალს ამ შემთხვევაში რეალიზაციის იმ პრობლემის წინაშე რომლის წინაშეც ახლად განან აღარ დადგება იმიტომ რომ თქვათ იქნება ფრეკუანს გავსი ტიპის საწარმო რომელიც იქნება გარანტირებული მე დარწმუნებული რომ ესეთი ვისაც აი მაგალითად აგრი აქვს და ცოტა ბლომად აქვს კონტრაქტის დადებაც შეუძლია საწარმოს ეწინასწარ რომ აი ეს ამ რაოდენობა შეიცავს. კი, ვეძებთ ესეთ ფერმერებს, რომელსაც თან შეიძლება რომ ხელშეკრულება გავაფორმოთ და მარტო ერთი წლით კი არა, მრავალწლიანი ხელშეკრულებით ჩვენ მომწოდებელი ყვავს. ამ შემთხვევაში ერთი მხრივ თქვენ გეყოლათ ნედლეული, გარანტირებული, მეორე მხრივ ფერმერს ექნება გარანტია, რომ არ დარჩება რეალიზაციის გარეშე. შენახვის პრობლემა არ ექნება იმას, გაყიდვის პრობლემა, რეალიზაციის პრობლემა არ ექნება და გარანტირებულად ის მოიყვანს და ჩაგვეორებს. ასე კი. პირდაპირ მინდვრიდან შეიძლება ამის გარდა. მადლობა, უნდა დავასრულოთ გურამ ბოლოს თუ შეჯამებისთვის რას გეტყვით და ძალიან კარგი იდეა ყოველთვის მომწონდა ირაკლის აზრები, ასე თქვა თავიდანვე დიდი ხნიდანია ვიცნობ ამ ადამიანს და მართლა ძალიან მიხარია ასეთი წარმატებული საქმიანობა რომ დაიწყო. რა თქმა უნდა, ხარვეზები იქნება, არის და უკვე იქნება, მაგრამ ეს პირიქით უფრო მეტი мотиваცია უნდა იყოს ასეთ საწარმოს ასე ვთქვათ გაფართოებისთვის და გაძლიერებისთვის და მე რა ვიცი უფრო მეტი შესაძლებლობაა ამ კუთხით და ეს პირველი მერცხალია ისევ მეუღლები და დარწმუნებული ვარ რომ ესეთი საწარმოები მოიკიდებს ფერს და უფრო მეტი პერსპექტივა ექნება ჯერჯერობით ადგილობრივი ბაზისისთვის, მაგრამ ევროპაც თვითონ დაგვიახლოვდება ალბათ მანამდე და ჩვენც დავუახლოვდებით პროდუქტით. მადლობა ბატონგურამ. ბატონ თამაზ უნდა დავასრულოთ ბოლოს თუ რამეს დაამატებთ ამ საკითხთან დაკავშირებით. დავამატებთ იმას, რომ ბევრი ყურადღება და ხელშეწყობა ჩვენი მონდომება მიგვიყვანს იმამდე, რომ სიამაყით მართლა სიამაყით ახალციხიდან ჩვენ მივაწოდოთ დედაქალაქსაც და სხვა რეგიონებსაც ჩვენი გაყინული ფრი, კარტოფილის ფრი. და ასეთი ბევრი საწარმოები კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო რომ ჩვენს გადაგვარჩენს აი გამოგვიყვანს ამ კრიზისიდან ამ მდგომარეობიდან დასაქმება ხალხის ჩვენი წარმოება ბიუჯეტის გაზრდა მარტო კარტოფილის მიმართულებით კი არა ბევრია მაგალითად მეცხოველეობის პროდუქტების გადამამუშავებელი საწარმოების შექმნა მეხილეობა
რა ვიცი, ბევრი და ბევრი რაღაცები შეიძლება რომ გაკეთდეს და ამიტომ ერთმანეთის ბაძით, მიბაძვით ბევრი რაღაცა უნდა გამოსწორდეს და გაკეთდეს. ჩვენ კიდევ არ ვიშურებთ არაფერს, აი ენერგია მთელი ჩადებულია იმაში, რომ წარმოება გაიზარდოს და ჩვენი ადგილი დავიკავოთ საქართველოს ბაზარზე. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის და საინტერესო საუბრისთვის, ბატონ თამაზ წარმატებას გისურვებთ, გაფართოებას ფრეკოს. თამაზ ქურდაძე, საწარმოს დირექტორი, გურამ ჯინჭველაძე, სასოფლო საკონსულტაციო სამსახურის უფროსი იყვნენ ჩვენი სტუმრები. კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. ჩვენ საუბრობდით პირველ ქართულ თანამედროვე კომპანიაზე საქართველოში, ფრეკოზე, რომელიც ახალციხის კარტოფილისგან ამზადებს ფრის. მადლობა რომ გვიყურეთ, მომავალ ხუთშაბათს შევხვდებით ერთმანეთს ნახვამდის.